მოვისმინოთ 7 ოქტომბრის ზოგადი ასტროლოგიური პროგნოზი და გავიგოთ ამჯერად რა მოგვიმზადა. Რა მოგვიმზადეს პლანეტებმა, უფრო სწორედ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ბევრნი არიან ისინი, როგორც ირკვევა ორშაბათი, გარდაქმნების არაერთი ტრანსფორმაციის დღე გახლავთ და კარგი პერიოდია ფინანსური საკითხების მოსაგვარებლადაც. გარდა ამისა, ძლიერდება უჯახური კეთილდღეობის ენერგეტიკა, რაც ძალიან კარგია და რაც გულისხმობს იმას, რომ ახალი პარტნიორული ურთიერთობების დაწყების შანსი ძალიან იზრდება და ასე რით იქნება კიდევ გამორჩეული ეს კვირა, მოდით ერთად გავარკვიოთ და გავიკოთ ანზორ როდიშარიასთან მოვისმენთ. დავეკითხოთ ანზორს. დილა მშვიდობისა საქართველო, დღეს 7 ოქტომბერია, რაც იმას ნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი დღე დაიწყო. დღე გარდაქმნების ცვლილებების. განსაკუთრებულად ეს დღე მოქმედებს ვერძებზე, იმიტომ რომ იღვიძებს ბრძოლის ენერგია. შანსები ეძლევათ, ბავშვები ხდებიან ამ დღეს და სწორედ ბავშვობა არის ის, რამაც შეიძლება ვერძები შეცდომაში შეიყვანოს. ეცადეთ, რომ კონტროლი გაუწიოთ თქვენს საუბარს, მოქმედებებს, რომ დღე შვიდად ჩაიაროს. კუროებისთვის დღეს აფეთქების დღეა. პოზიტიური კუთხით მათ ბევრი შანსი, შესაძლებლობა ეძლევათ, რომ გამოასწორონ ფინანსური, მატერიალური საკითხები. მათ ეძლევათ საშუალება გააღვიძონ ენერგიები, რომელიც მიძინებული იყო. შანსები წარმატების, რომელიც ჯერ ვერ გამოიყენეს. ტყუპები ფართოვდებიან. თავის უნარებს, შესაძლებლობებს, ცოდნას ანვითარებენ და შანსი ეძლევათ აი ამ პერიოდის მანძილზე, რომ საკუთარი თავი სწორად გამოხატონ. ტყუპებო, თქვენ შეიცადეთ და სამყარო აუცილებლად დაინახავს თქვენს შრომას და დააფასებს. კირჩხიბს სჭირდება მოქმედება. შექმნილი სიტუაციებიდან გამოსავალის ძიება დღეს აუცილებელია. თუ დღეს სპორტით, აქტიურობით, ცეირნობით, ფიზიკური და ემოციური გამოხატვით არ დაკავდებით, ამან შეიძლება შინაგანზე მოახდინოს ნეგატიური ზემოქმედება. ლომებს ეძლევათ ძალა, რომელიც საშუალებას აძლევს დაინახოს მომავლის პერსპექტივები. მათ სჭირდებათ სწორი ჯგუფის, გუნდის ფორმირება მათ ირგვლივ თანამებრძოლების ნებისმიერ საკითხში, რომ სწორად დაასრულონ ის დანახული მიზანი, რაც მათ აქვთ. ქალწულებო, ძალიან მნიშვნელოვანი შანსები შეიძლება მოვიდეს თქვენს ცხოვრებაში სწორედ კარიერის კუთხით და განახლება, რომელიც თქვენ გჭირდებათ, აუცილებლად დადგება. იცოდეთ, რომ შიში, ნერვიულობა, განცდები, ზედმეტი შფოთვა ამ პერიოდში მხოლოდ ხელის შემშლელია. სასწორებისთვის ეს პერიოდი ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს, როგორც მათი კანის ცვლილება, ცხოვრების ცვლილება. ძალიან ბევრი მოვლენა თავს იყრის აი ამ მოკლე პერიოდში და შესაბამისად გჭირდებათ მაქსიმალური სიფრთხილე. არ უნდა შეხვიდეთ შეცდომებში. მორიელებს აქვთ განსაკუთრებული შინაგანი ენერგია ამ პერიოდის მანძილზე. ოჯახური კეთილდღეობა ძლიერდება. იზრდება პარტნიორობის შანსები და მათი სურვილები უფრო სწრაფად სრულდება. კეთილდღეობის პერიოდი გაქვთ, მორიელებო, და თქვენი ენერგია ძალიან ძლიერად მოქმედებს გარემოცვასაც. მშვილდოსნების ემოციები დღეს ძლიერდება, ფანტაზიები, აზრები, განცდები, რომელიც მოგდით, სამყაროსთან ჰარმონიულ ურთიერთქმედებაში გეხმარება. დღეს თქვენი დღეა. გაძლევთ საშუალებას, რომ სწორად გაიგოთ სხვა ადამიანების ემოციები. თქვენ დღეს შეგიძლიათ თქვენი ჩანაფიქრები აასრულოთ. ხის რკებს ელოდებათ გამოცდა და ამ პერიოდის მანძილზე მათი მიზნები შეიძლება ცოტათი შეიცვალოს, ტრანსფორმირდეს. ეს ძალიან კარგი პერიოდია, რომ წარსული გადავაფასოთ და მივხვდეთ, რა მოქმედებები არის დასაგეგმი იმისთვის, რომ მიზანი მიღწეული იყოს. დღეს გადაახედეთ თქვენს წარსულს, შეაჯერეთ თქვენი გამოცდილება და დაგეგმეთ მომავალი. ყველაზე კარგი დღე ამისთვის. მერწყულების ცხოვრებაში დიდი ცვლილებები იწყება. ისინი გრძნობენ ირგვლივ ყოფი ადამიანების შფოთვას, გაუცხოებულ დამოკიდებულებას და მათი შინაგანი ემოციები აი ამ დროს ტრანსფორმირდება. თქვენ ემზადებით იმ დიდი მიზნისთვის,
რომელიც ძალიან მალე გააქტიურდება თქვენს ცხოვრებაში. თევზებო, არ მოთხულდეთ, გადაამოწმეთ ადამიანები ინფორმაციები, ეცადეთ, რომ ილუზიებში არ წახვიდეთ. სამყარო ძალიან გაკვირდებათ თქვენ და თქვენს მოქმედებებს. და ამ შემთხვევაში შეცდომები დღეს არ გებატიებათ. გისურვებთ ბედნიერ დღეს, წარმატებულ კვირას. ჩვენ შევხვდებით ხვალ.